საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტროს მიმართავს არდაუშოს დიპლომატიური სამსახურის პოლიტიზება. ამის შესახებ ორგანიზაციის განცხადებაში ანათქვამი. საერთაშორისო გამჭვირვალობის ინფორმაციით ამერიკის შეერთებულ შტატებში საქართველოს საელჩო საქართველოთი დაინტერესებულ პირებს, მათ შორის გავლენიან ამერიკელ ექსპერტებსა და მკვლევარებს, პოლიტიკური შინაარსის იმეილებს უგზავნის, რითაც ბიძინა ივანიშვილისა და პოლიტიკური კოალიცია ქართული ოცნების დისკრედიტაციას ცდილობს. ერთ-ერთმა ამერიკელმა მკვლევარმა ამერიკაში საქართველოს საელჩოს მეორე მდივნის ხათუნა ოყროშიძის მიერ გაგზავნილი ელექტრონული წერილები მოგვაწოდა. წერილით ოყროშიძე გაზეთ ასავალდასავალი სტატიის თარგმანს აგზავნის, რომელშიც საქართველოში ამერიკის ყოფილი ელჩი ჯონ ბასი უარყოფითად არის მოხსენიებული. საქართველოს საელჩოს თანამშრომელი ასევე წერს, რომ ასავალდასავალი ბიძინა ივანიშვილის საყვარელი გამოცემაა და ეს გაზეთი ქსენოფობიური შინაარსის სტატიებით გამოირჩევა, ნათქვამია განცხადებაში. დიპლომატიურ სკანდალს გამოეხმაურნენ კოალიცია ქართულ ოცნებაშიც თინახი და შელიშთვის ახალი არ არის ის, რომ ნაციონალური მოძრაობა დიპლომატიურ რესურს პარტიული ინტერესების სასარგებლოდ ქვეყნის ფარგლებს გარეთაც აქტიურად იყენებს. სისტემასთან დაკავშირებით ძალიან საინტერესო არის ეს ნამდვილად ცალსახად არის ადმინისტრაციული რესურსის ბოროტად გამოყენება, რადგანაც ცალსახად დიპლომატის სამსახურის შესახებ კანონი ამბობს, რომ მას შემდეგ რაც ადამიანი იწყებს სამსახურს დიპლომატიურ სამსახურში, მას აკრძალული აქვს ერთი რომელიმე პოლიტიკური პარტიის სასარგებლოდ პროპაგანდის და აგიტაციის გაწევა. ჩვენ უკვე ძალიან დიდი ხანია ამაზე ვლაპარაკობთ, იმიტომ რომ თვეების განმავლობაში, როდესაც დავდივართ უცხოეთში, ჩვენ გვხვდება იქ არა მხოლოდ ნაციონალური მოძრაობის, უბრალოდ ბიუჯეტით დაქირავებული ნაციონალური მოძრაობის ლობისტები, არამედ საქართველოს საელჩოების წარმომადგენლები, რომლებიც ხელს გვიშლიან საქმიანობაში, ხელს გვიშლიან შეხვედრებში.